საქორწინო მზადებისას ქალბატონებისთვის ყველაზე რთული კაბის შერჩევის პროცესია, რა თქმა უნდა, სასიძოს შერჩევის შემდეგ. გახსოვდეთ, რომ კაბა თქვენი ყველაზე ბედნიერი დღის სავიზიტო ბარათია. ამიტომ გადავწყვეტე გამეგო, სად შეიძლება ყველა თქვენი კაპრიზი გაითვალისწინონ იმისთვის, რომ თავდაჯერებული და ელეგანტური პატარძალი იყოთ. ქალბატონი თამარ ნადირაძე, კომპანია მარიგოლდის დამფუძნებელი. ქალბატონი თამარ, გამარჯობა. თქვენ თაოსნობით უამრავი აქცია გაიმართა, რომელიც საქორწინო კაბების ჩვენებას მიეძღვნა. საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში თუ დედაქალაქში იგივე ჟურნალისტებმა, მოდელებმა არაჩვეულებრივი და ულამაზესი ჩვენება მოაწყეს. რამ გამოიწვია თქვენი დაინტერესება საქორწინო კაბებით? იცით, აქ ყველაფერი ალბათ დაიწყო ბავშვობიდან. მე პატარა როდესაც ვიყავი, мама მუშაობდა თეატრში, იყო მხატვარი გრიმიორი და დღესაც მახსოვს იმ გარდერობის ტვერის სუნი, ანუ მაშინ კლასიკური კლასიკოსების ნაწარმოები დგმებოდა და სული იყო აი ესეთი დიდგვაროვანთა მეფეების ცხოვრების ამსახველი და აი ესე მოვედი ამ სილამაზემდე. უამრავი ქალბატონი ანდობს თქვენს გემოვნებას მისთვის ყველაზე მნიშვნელოვან დღეს. რამდენი დიდია პასუხისმგებლობა და რისკი? რისკი დიდია და პასუხისმგებლობაც ალბათ, მაგრამ ორივე ერთად ალბათ რთულია ძალიან. მაგრამ პატარძალი, როდესაც იწყებს ამაზე საუბარს, ვეუბნები ერთ წინადადებას, რომ იცით რა, თქვენ რომ გინდათ ლამაზი იყოთ, მე გაცილებით მეტად მინდათ, იმიტომ რომ მე ჩემი სახელი ძალიან ძვირად მიყირს. მე ამაში მაგ მთელი ჩემი სიცოცხლე, ჩემი სუნთქვა, ჩემი ცხოვრება ჩადებული. აი ამ პირველსავე წინადადებაზე უკვე ისინი ფიქრდებიან, მართლა გულდობის ფაქტორიც და გულდობის ფაქტორი მოდის. მე მიდის აქ რაცაა, ცოტა ფსიქოლოგიც უნდა იყოს, ცოტა ყველაფერი წლების განმავლობაში ყველა გამოგვიმუშავდა. თუ კი ვერ გავაგებინე გოგონას, რა უხდება, როგორ უხდება, მიჩემია დავკარგო ის მომხმარებელი, ვიდრე მას შევთავაზო, იმიტომ რომ რაღაც ბიზნესისთვის რაღაც, ჩემთვის ეს ხელოვნება, ჩვენი სლოგანი ასე იყო, ხო, ჩემთვის ეს არის ხელოვნება. იმხელა სიყვარულს, იმხელა სითბოს ვდებ. მე ზა მთელი ჩემი კოლექტივი, რასაც ვეძახი მარიგოლდის დიდ ოჯახს, რომ ალბათ მეხმარება ყველაფერი. ისინი აი ესე მიჯერებენ, მომყვებიან და ყოველთვის მოგებულები არიან. ალბათ ამიტომაც არის, რომ მარიგოლდის პატარძლები ყოველთვის გამოირჩევიან ხოლმე და ესე ერთმანეთზე უკეთესები არიან. ძალიან ცდილობთ ამას და გინდა სულიდაგული. საინტერესო, როგორები არიან პატარძლები, დაბნეულები და თქვენზე მონდობილები, თუ თავიან დიზაინს გთავაზობენ ხოლმე? არიან ისეთები, რომლებიც მოდიან თავდახუჭული და ამბობენ, რომ ჩვენ ვიცით თქვენი მიდგომა მომხმარებლის მიმართ და მე თქვენ გენდობით თავიდან ბოლომდე. მაგრამ არიან ისეთები, რომლებიც მოდიან, მოაქვთ სურათები და ამბობენ, რომ მე ესეთი მინდა. Ну, в их შემთხვევაში დომასა და მოხდენას შორის არის ძალიან დიდი ზღვარი. საათობით ვუნდებით, რომ მას არ ვაწყენინოთ და საათობით ვუნდებით ნელა მივყვეთ, რომ აი მოდი რა, მოდი ჩავიცვა, თქვენ კი გინდა კი ბატონო გაგიკეთე, მაგრამ მოდი გავიაროთ. აი თუ იქნებ ძალიან გიხდება, მე ამაში არ ვარ დარწმუნებული, თუმცა ჩვენ გვაქვს ეს ხედვა, რომ შემოდის უკვე მეტნაკლებად ვიცი, რომ დედოფალს რა მოუხდება. უში მქონდა ესეთი შემთხვევა, რომ კონკრეტული მთელი დელეგაცია იქ დედა მთილები და ყველა ლაპარაკობდა დედოფლის გარდა და ბოლოს ყველა ბოდიში. აი ხო, ზუსტად აი ეს არის ძალიან საინტერესო ჩვენ პირობებში, როგორია იგივე მეუღლეების, თქვა დედამთილის მოვლის და ჩამათი ჩაქოვობა. პატარძლის გარდა და ვერ ყველა ბოდიში მოვხადე და ხოვე რომ აი ერთი წუთით მეთქი, იმიტომ რომ არ არის გოგონა, რომელსაც ბავშვობიდან არ ქონდეს ნაუცნებარი დახლობით მაინც როგორი კაბა უნდა და მე ავახწერინე მათ ეს კაბა, შევიყვანეთ გასახდელში, აი ზუსტად ჩავათვით ის რაზედაც ოცნებობდა გოგონა და ამ შემთხვევაში გაამართლა, ზუსტად მოუხდა და მინდა ესე თხოვოდა მივმართო, რომ ეს ერთი დღე განსაკუთრებით მეუღლებს. ის ხო დედოფალია იმ დღის და მოდით რა, აცალეთ, მან თვითონ აირჩიოს თავის საქორწილო კაბა. იმ დღეს კაბის ტოლფასი, ერთი კაბის ტოლფასი არის განწყობა საქორწილო. ქართულმა ბრენდმა მარიგოლდმა მოახერხა როგორც საქართველოსში, ასევე საქართველოს ფარგლებს გარეთ თავის დამკვიდრება და დახდნენ ქართული ტრადიციული სამოსის პოპულარიზაციას. როდესაც მიდიარ უცხოეთში, ვთქვი, რომ სამკაულებიც კი გავიკეთო ქართული დიზაინერებს, რომ ვიამაყოთ ქართულია, ნაწარმიც ჩავიცვა მხოლოდ ქართული. როგორია თანამედროვე ტენდენციები საპატარძლო კაბების?
იყო ბერძნული კაპების სტილი, ძალიან ერთი პერიოდი ყველა ბერძნულს იცნობდა. მე იყო თეს კაიუსოკის ფორმის კაპებს რომ ეძახით. თუმცა ცოტა ეხლაც არის დარჩენილი, მაგრამ ცოტა მე იყო რუშებიანი კაპები. და ეხლა ძალიან მიხარია ერთი რამ, რომ ძალიან ბევრი, სადღაც 90 თუ არა მეტი პროცენტი ერთხელ გაშლილ ესეთი საპატარძლო წულიან ძალიან გაშლილ კაპას და წამოვიდა ქართულის ფრაგმენტები, რომ აი შიგნით კაბა იყოს ევროპულ სტილში, მაგრამ აუცილებლად უნდა იყოს ქართული მოსასხამები. ზემოდან აი ამან იჩინა თავი. ყველა წელს რაღაც თავისი სიახლე შემოა. თუ ცდილობთ რომ თქვენ ფეხი აუწყოთ თანამედროვე კაპას. აუცილებლად აუწყოთ და თუ საშუალებაა ცოტა გავუსწროთ კიდევაც. ნახოთ, ეს ეს თქვა ყველანაირი მრავალფეროვნება სწორედ აქ არის. დიდი მადლობა, მეგისურვებთ რომ მომავალშიც ასიამოვნო სიახლეებით გაგიხარებინოთ თქვენი ერთგული მომხმარებელი. მე მაყურებელს დავემშვიდობები, შევახსენებ რომ ეს იყო რუბრიკა დიზაინი მომავალ პარასკევამდე.